მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო და ვნახოთ ფინანსები. როგორ იქნება? რისთვის არის გაშლა, რა ეტაპზე ხართ ამ ეტაპზე, როგორ ენერგიებში ხართ? აა, და მაინც არ გინდათ საუბარი, მართალია. სტაბილურად კი გრძნობთ თავს ყოველ შემთხვევაში და ასე რომ ვთქვათ, მანდა მაინც აქცენტის გაკეთება თქვენს ფინანსებზე არ გინდათ. კარგით, ვნახოთ აბა როგორ იქნება. უახლოესი სამი თვე ავიღოთ თქვენი ფინანსური ენერგია. ეს იყო წინა სიტყვაობა. აქ გარდატეხა. ყოველ შემთხვევაში, მოდი ასე გეტყოდით, აქ არის სტაბილურობა უახლოეს პერიოდში. შეიძლება სტაბილური აი შემოსავალი რაღაციდან, ხო, რომელიც ნაყოფიერებაში გადაგდით სხვათა შორის. მე ასე ვიტყოდი, ფინანსები კი ბატონო, აქ მთლად ისე არ ხართ თქვენ, რომ ეხლა საჭმელი სასმელი გიჭირდეთ, მაგრამ ერთი რაღაც გაითვალისწინეთ, ცოტა რაღაცები გჭირდებათ ფინანსებისთვის. მე ვფიქრობ, რომ გასუფთავება და ხომ არ გავაკეთო ეხლა ვფიქრობ საჯარო წმენდა ფინანსურ ენერგიაზე. ხომ არ შემოგთავაზოთ, ხო? იმიტომ რომ რაღაც კმაყოფილება არ გიჩანთ, მაგრამ ძალიან ბევრი აი ეს არის თვალი თუ რაღაც პრობლემები და საჯარო წმენდა ხომ არ შემოგთავაზოთ. დამიკომენტარეთ ყოველ შემთხვევაში თუ ნამდვილად გსურთ. აქ გჭირდებათ ვიღაცებს. წმენდა და რა თქმა უნდა ცოტა ბარაქის რაღაც რიტუალიც. თუმცა Facebook-ში არავინმა არ დააკომენტარა რა რიტუალი შემოგთავაზოთ, მეთქი ეტყობათ. ყველა ძალიან კარგად ხართ, კი ბატონო, არ არის პრობლემა, კარგად იყავით..